დაძისათა და სულისაც მედისათა ამინ. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა გაკურთოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ. გილოცავთ ამ წყინვალე დღესასწაულს, ხარების წყინვალე დღესასწაულს. მანუდადანო, ეს საოცარი დღესასწაულია, უდიდესი სიხარულია, საწყისია ყველაფრისა. მანუდადანო, ჩვენ ვიცით, რომ ოდესაც მერთმა შექმნა სამყარო და ადამიანი და სამყარო ადამიანი და დააყენა ადამიანი დააფუძნა სამოთხეში და უბედნიერესი იყო ადამი და ევა სამოთხეში და მათი უგუნურებით დაეცა ადამი და შეცოდა და ჭამა ხის ნაყოფი რომელიც მერთმა აღუთქვა რომ თუ შეჭამდა ის აუცილებლად მოკვდებოდა და დაარღვია ეს მცნება უფლის უდიდესი მცნება და გამოვარდა სამოთხიდან დაიხშა სამოთხის გარე არავის არ ქონდა უფლება რომ შესულიყო სამოთხეში ვერ შევიდოდა ვერა თვით უდიდესი წმინდანებიც კი დავით წინასწარმეტყველი მოსე აბრაამ ისააკი იაკობი სხვა უამრავი წინასწარმეტყველები მამამთავრები მართალნი ყველანი ჯოჯოხეთში ჩადიოდა წარმოიდგინეთ რა საშინელება იყო რა საშინელი წყევლა იყო მანდადან რას ეუბნება ხო ადამი დააწყევლა ღმერთმა რომ რახაში ესეთი ურჩი რომ შეიძლება შთამომავლობა დაწყევლი იქნებაო და მართლა დაწყევლილი ვიყავ რაც როგორც არ უნდა გეცხოვრა როგორც წმინდაში არ უნდა ყოფილიყო ადამიანი მაინც ჯოჯოხეთში ხდებოდა წარმოიდგინეთ რა საშინელი ცოდვა ურჩობა და ღმერთის წმებების დარბევა მანდადან და აი დღეს უდიდესი სიხარული ეუწება კაცობრიობას მანდადან უდიდესი სიხარული ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის პატარა მუცელში მანდადანო პატარა გოგონას მუცელში სული წმინდის მადლით უფალი ემკვიდრება რა საოცარი სიხარულია ჩვენ მხოლოდ რომ გაანალიზო ეს რომ რამხელა სიმდაბლეა ღმერთისაც მანდადან რამხელა სიმდაბლე რო ღმერთი რომელმაც ყოველივე შექმნა ხდება ადამიანი ჩვენი ბუნების ხდება მანდადან წარმოიდგინე ჩვენი ხორცი იღებს ღმერთი მოგონ ხდება სული ღმერთი და სული კაცი საოცრება თმა უნდა და ამას აი ჩვენ ხანდახან ვიცით ხოლმე რომ საეკლესიო რაღაცა დოგმატებში და ასე შემდეგ ლოგიკას ვთავთ ხოლმე ეს საშინელება ლოგიკურად აქ არ უნდა სარწმუნოებაში და მართლმადიდებლობაში ლოგიკა ძალიან შორსაა თმა უნდა და როგორ აბა ლოგიკურად ამიცნა როგორ ჩაისაკა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის მუცელში უფალი ისე რომ მამაკაცი არ იყოდა მან როგორ გამოვიდა უფალი ისე რომ მან სიკალწული არ დარბეულა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ლოგო და რო ისვა ისე ქართულა დარჩა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ლოგო რაბა როგორ ეს ლოგიკას დასწრება ეს არის წმენა და ღმერთს ყველაფერი შეუძლია თმაროდან წამში შექმნა თელი სამყარო და ყველაფერი შეუძლია ამიტომ უნდა დადუმდე და გაჩუმდე თუ რაღაცას ვერჩუნდება ჩვენი გონება უნდა გაჩუმდე დიდება შენ საკას უფალო იმიტომ რომ მე ვარ სოდვილი მე მაგ დაბნელებული გონება მე ვარ დაცემული და არ შემიძლია ამ დიდებულ სასწაულს ჩავწუდე და ამიტომ დუმილი ჩუმა წნარად მიუძგები ამას და წამს მე ეკლესიის სწავლება წამს შენი ყველა სიყვარო ესე იყო ნამდვილი და აი ხდება სასწაულით მანუდა დანო ესე იგი დღეს სახარებაში წავიკითხე თვესა მეექვსესა მოივლინა გაბრიელ ანგელოზე ღვთისამიერ ესე იგი ხდება რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დაწინდულია ასე რომ ვთქვა წამოყვანილი ყავს იოსებ მართალ იოსებს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი სულ პატარა ბავშვი იყო 16 წლის ზოგი ამბობს 12 წლის იყო ზოგი ვამები გაწოებული აზრია წინა გარდამოცემა გეუბნება ზოგი 16 წლის ბავშვი ხოლო 80 წელს გადაცილებული იყო იოსებ მართალი ეხა დღეს სამწუხაროდ გამოდის რაღაც ეს მოდერნისტები და ლიბერალები და ესეთი ცოტა ესეთი ხალხი იმაშვებია რა გამოყავთ ისეთი ხატები წერენ რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და იოსები ახალგაზრდა არის გამო ესეთი ხატის სახში შეტან არ შეიძლება ეს ხატი არ არის იმიტომ რომ მოხუცებული იყო იოსებ დამწიდველი და 80 წელს გადაცილებული ხოლო ძალიან პატარა იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და სასწაულებრივი იყო ესიც როდესაც აღთქმა დადო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა რომ ქართული უნდა ყოფილიყო და არ გათხოვდებოდა ეს გაუგონარი ამბავი იყო მარც იმ პერიოდში დღეს ეხლა მადლობა გვერდს რომ ბევრი აღთქმა მონაზრები ხდებიან და ამ სიხალწულეს იცავენ და ეს იყოს უცა საწყისი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის რომ ამ დროს გაუგონარი რამე იყო და ესეც რაღაცა მოიფიქრა წმინდა მღვდელმთავარმა ზაქარია ივანე ცემელის мама მაშინ დემთავარი იყო და ესეც რამე მოიგონა მოიფიქრა რომ მოეყვანათ ესე იგი უამრავ რამოდენიმე კაცი მოხუცებული რომელსაც ჩააბარებდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს და ესეც სასწაულებრივად ღმერთს მიანდო რომ კვერცხები გამოართვა საკურთხეველში დადო ეს წმინდათა წმინდაზე ეს კვერცხები და ღვთის განგებულები და ლოცვა რომ დაიწყეს ლოცვა იოსების მართალ იოსების ეს კვერცხი ესე იგი გამხმარიყო და განედებდა წარმოედგინა ამით
ნიშანი იყო რომ ამ ეს კაცი გამოაჩინა თვითონ უფალმა რომ მოე მიეხედა მარიამისთვის და მართლაც მიყავს მაუნდა დანო და აი მე თვესამე ექვსესა მოავლინა გაბრიელ ანგელოზი ფთისამია ესე იგი უცბად ყოვლადწმინდა ფთიშობელს განუეცხადება ანგელოზი და შეძრწუნდაო ყოვლადწმინდა ფთიშობელიო ხო საყარებაში წერია რომ დაინახა მაგრამ იმიტომ კი არ შეძრწუნდაო რომ ანგელოზი დაინახა როგორ შეძრწუნდებოდა ოდესაც წმინდათაში იყოფებოდა ყოვლადწმინდა ფთიშობელი 3 წლიდან და ანგელოზები აჭყდნენ და ანგელოზებთან ქონდა ურთიერთობა და თან ვიდაბირა გვენა გარდამოცემა გვეუბნება რომ თვით გაბრიელი ანგელოზი ეუბნებო აჭმევდაო საჭმეს თავისი ხელით წარმოიდგინეს და დანახვა არ შეეშიდებოდა მაგრამ შეეშიდა რა რომ უფალი შენთანა ეუბნება და ინა საოცრად წმინდა მღვდელმთავარი ილია მინიატისი საოცრად შლის ამ თემას და მიმინდა რომ ეს აი შეიგრძნოთ აი ამ სიტყვებში რაც ნიშნავს მაუნდა და ამი თითქოს ანგელოზი რომ მივიდა და ესე იგი მივიდა და უთხრა ანგელოზმა გიხაროდე მიმადლებული უფალი შენთანა საოცარი სიტყვებია და ნახე სამთავროს ამიტომ თითქოს სურდა ვეთქვაო რომ მე ანგელოზი კეთილმა უცხებელი მოვედი ზეციდან შენთან უბიწო უმციკლო თავწუცა მე ვარ ის ვინც უცხეულო განწესებებთან ერთად თვით საშინე საფრთხის წინაშე წამდგარი და წმინდა სამების დიდების მეტყველებით უგალო მე ის ვარ ვინც შენი ჩასაკვა შემშობლებს იოაკიმ და ანას ვამცნე როცა შენ არა იმდენად მიწიერი საზრდელი რამდენადაც სულით მადლით აღდგმა თავისთვის სადაც მიუძღენი მე ზეციური პურით კვებავდი ახლა ჩვენო უზენაესმა შემოქმედმა წარმოგზანა რათა ის გაუწყო რაც მისი უსასრულო გულმოწყალებით კაცთა მთელი მოძმის სასიკეთოდ იქნა განჩინებული გიხაროდენ ქართულების უმციკლო საარტე გიხაროდენ ღვთისაკრად ღვთიურ გასულიერებლო ხატო გიხაროდენ სიწმინდის ღვთაებრივი ქანდაკო და მზისებ გამჭვირვარო საკდარო რომელსაც საუკუნეთა მეუფე აღსარდა სათნოებათა მიმადლებულო გასულიერებლო შერწმავდა ყოველთა ნიჭთა საოცარო გვირგვინო შენი სიქალწულეს დედამიწის შროშას ზვის მარგალიტს და ციურ ვარსკვლავებს ხედა იმდენად ყოვლად ბრძნობას რომ მისი ზეციურ განწესებათა მთელი დაცინა ხდება შენში ისე ღრმა თავდაბლობას ჭრე რომელშიც ყოველი გონება იკარგება ისეთ მზნებარე სიყვარულს რომელთანაც ყოველი მართლის გულში აღზნებული ცეცხლი ნაპერწკალებს გავს შეში უმაღლეს სიწმინდეს ხედა ეს სიწმინდე თავისი სიმაღლის ზედად აღემატება კიდევ რა უფალი შენთანა შენ ერთი გაკურცხა გმერთმა შენ განწმინდა შენ შეგიყვარა თავისი ღვთაებრივი კეთილი მოწყალობით დედათა შორის აკვირდებელა შენ აღიჭია ამიტომაც გადმოადინა რა შენზე თავისი ყოვლადწმიერების საგანძური ქვეყანა შენი თავი განუცხადა როგორც უმეტესა სასწაულებრივი და უჩვეულო ქმნილება თავისი ყოვლისწრობელი ხელისა აი ზამანდადანო ეს აი ამ სიტყვებში უფალი შენთანა აი ეს ნიშნავს რომ რა საოცარი იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი წარმოიდგინე ესე გამორჩეული ყოველასგან ადამიანისგან ადამიანი იყო რა თქმა უნდა ზოგს წალებები ამბობენ რომ ესეც უბიწოდ შაისახა და ასე შემდეგ არ ყოფილა ესეთი რა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ჩვეულებრივი ადამიანი იყო მაგრამ ისეთი წმინდა იყო ისეთი სუფთა იყო თავისი ცხოვრებით მანუდადან ისეთი რომ ყველაზე წმინდა იყო და ყველაზე მეტად გამოარჩია და ინება წარმოიდგინე ღმერთმა დაუტენელმა ღმერთმა რომ აი ამ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელში ჩასახულიყო და ნახეთ რა საოცარია როგორ აღძლებს მე ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა და უთხრა ანგელოზმა უთხრა ანგელოზ ვითარმე იყოს ესე ჩემდა რამეთუ მე მამაკაცი არ ვიცი მამები ამბობენ რომ ზუსტად ეს შეეშინა აი ეს შეძრწუნდაო ამით შეძრწუნდაო რომ ოდესაცო გაიგო რომ შენ უნდა შუე ძე და ასე შემდეგ გაუწდაო შეშინდაო ვაი თუ მეუბნებაო რომ უნდა ეს სიქალწულე უნდა დავაგვიო და გავთხოვდეო იმიტომ რომ ადამიანისთვის გაუგონარი იყო ხო გაუთხოვარი ადამიანი და კაცის გარეშე როგორ შეიძლება დაორჩუდეს ხო და ეს შეეშინდაო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელსო და ესე როგორ უნდა მოხდესო და ვითარმე იყოს ესე ჩემ და რამეთუ მე მამაკაცი არ ვიცი შენ ადამიანის ადამის სახსოვარო ღვთის მსგავსო სულო ადამიანურ ბუნებაზე აღმატებულშო მაუწყებ მითხარი როგორ უნდა შვას ქალწულმა თითქოს ღვთისმშობელი ამ სიტყვაში ეს იგულისხმება ამას ეუბნება ღვთისმშობელი როგორ უნდა შვას ქალწულმა ადამიანიო ბავშვიო უფალი როგორ უნდა შემოვიდეს ჩემში უფალი ჩემთანა უზენაესი ღმერთი აკუწერელი დაუსაბამო დაუცრულებელი უმციკლო ბუნებით დაუბადებელი საუკუნო მწუფევი უბერნებელი და უკუდავი ჩემთან უძლურთან მოკვდავ არსებასთან ხრწნილ ბალახთან როგორ უნდა შეერთდეს საოცრება ბავშვთან წარმოიდგინე დაუსაბამო ღმერთი, ყოვლადძლიერი ღმერთი, დაუტევნელი ღმერთი. განწუფრება იქით და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი როგორი განათლებული სულიწმინდის მადლით აფსილი იყოს მაგდანდან ყველაფერი იჩერდა და გაყვებულია ამით როგორ ვითარმე იყოს ესე ჩემ და ქნილებასთან შემოქმედი ქალწულთან ზეკუთისა და ჩემ გონებას რაც მეტად აბნევს ეს შენი სიტყვებია რომ მე ქალწულმა უნდა ვშვა ვის უნდა ყავს ნაყოფი უფესო თავთავი დაუთესავად მდინარე სათავის გარეშე ზეუმანო დედა უქმროდ
ვითარმე იყოს ეს ჩემ და რამე თუ მე მამაკაცი არა ვიცი. ანგელოზო ამიხსენი საიდუმლო, ამიხსენე ვითარმე იყოს ესე განკურნებული აი სიტყვები, ამას ნიშნავს მაგ უნდა დანო რომ როგორ უნდა იყოს ეს ყველაფერი და ანგელოზი პასუხობს მაგ უნდა დადანო. საიდუმლოს ნუ გამოიკლებ ხალხს, წარმოიდგინეთ, აი რა არის, რომ ჩვენს ამ საიდუმლოს ვერ გამოიკლებს ადამიანი და არ უნდა ეძი, აბა ეს როგორ არის და ჩასაფრებულები ვართ ხოლმე და რაღაცა ის ვიციებ, რაც დაფარულია ჩვენთვის და რასაც ჩვენი გონება ვერ მიწდება, ამიტომ არ უნდა ამის გამოძიებას არ უნდა დაიწყო. ნუ გამოიძიებ ხალხს, პასუხობს ანგელოზი. რაც მეტად წვდები, მით უფრო გამოუცხმელია ის. რაც მეტად გამოწდი, მით მეტად აშფოთებს გონებას. მხოლოდ ერთს გეტყვი, სული წმინდა მოვიდე შენ ზედა. სული წმინდა ყველი სამეუფო, სიბრძნის წყარო, თქვენთა საგანძური, წინასწარმეტყველთა წარმოქმნელი, მოციქულ და სრულქმნელი, ის სასწაულებრივი ქმედების შენ წმინდა წიაში შთავა და იქ ღმერთკაცი სიტყვის უწმინდეს სხეულს წარმოქმნის და ძალიმაგლის აქ მარვიდე შენ. წარმოდადანო, ესე იგი სული წმინდის მადლით სასწაულებრივად ამას ვერ აღწევ და ვერ გამართ, ასე ვერავინ, სასული წმინდის მადლით უფალი დაიმკვიდრება ყოვლა წმინდა ღვთისმშობელს და აქ მე აღძელებს მარიამი რომ აჰა მხევალი უფლისა მეყოლმე სიტყვის აი ჩენისა და ამას გამარტავენ მამები რომ აჰა მხევალი უფლისა აღჭერ როგორი უნდა როგორი თავდაბლობა და უნდა დანო თქვენ წარმოიდგინეთ ვიღაცა რაღაცასო გეტყვის აი რაღაცა სასული რო პირები ხო მამებისგან ვიცი ჩვენ რომ შესაძ აკურთხებენ მდელს რამოდენიმე ნუ გამორჩეული ადამიანი ზარეხება ეს აი რამოდენიმე წელი თქვა ერთი წელი ორი წელი თითქმის ყველაო რაღაც ხიმში არის რომ რაღაც ამხელა პატერში ადის მდელი ხო ხტები ხალხი მედიან და ამბოცი მამა რაღაც ხელზე ემტრევიან რაღაცა ხოფტები და ადამიანზე ძალიან მოქმედებს ეს ხოფტები და ყველა პატივი რა ყველაფერი ისედაც რა ავიღოთ სასულიერო თემაშიც გითხარით რომ რაღაცა ხიფშია გიხარია ეს რაღაცეები და მე ნენელა მე ნიშნება რა ნენელა მე ასე რომ ვთქვა გადის ეს ყველაფერი მაგრამ გასგეუნებთ ისე რომ ასევე საერთოში ხო რაღაცა რომ გახდები მინისტრი ან რაღაცა მაგარი თანამდებობაში რაღაც გონია შენი თავი და შენ წარმოიდგინე რა შეუმრება ანგელოზი რა სახარებს ყოველ წინა ფუჟებს შენ უნდა გახდე ღმერთის დედა წარმოიდგინე თან ქალები ხო იცი და გონები ხარ რაღაცნაირად მიყვარდ ეს ისა და წარმოიდგინეთ რა სიმდაბლე იყოს აჰა მხევალი ფისავ აჰა დიდება უფალს აჰა მე აქ ზათავა რომ დაერ უფალს როგორ ენებოს ისე მომწეს ყველაფერი მაგ უნდა დანო და ნახეთ რა საოცრად გამა მიდის სიტუაცია აჰა მხევალი ფისა მეყოლმე სიტყვის აი შენისა так миниатис როგორ აკეთებს ღვთისმშობელს ჰოი სიმდაბლის სიღრმე ზეთად აღმოყვენებელი აღმყვანებელი ჰოი საოცარო ძალა ქართულებისა ერთი სიტყვით მეკავ მიწისა და ვარსკვლავების შესაძლებლად უფლის ამძრელო ყოვლადწმინდა ვასულო ღვთის ბრძენო მარიამ ასეთი მდაბალი რათა ხარ განა არ უნდა განდიდებული კავი მაშენ რაც ღვთაების ღირსი სავანე და დიდების მეუფის შუქმენი ტაფტი შეიქმენი შენ ახლა ღვთის დედა ხარ და თავს უფლის ხევას როგორ უწოდებ აჰა მხევალი უფლისა მეკავ მე სიტყვის აი შენისა მაგრამ ვფიქრობ ქართული დარწმუნებით პასუხობს რომ ის დამდაბლდა რამე თუ მასში დაიგვანა უფალმა რომელიც ამპარტავანთა შემოსთან ხოლმე დაბართა მოსის მაგლი აი რა არის სიმდაბლე ძმაო დადანო აი ზუსტად ერთ-ერთი მამები ამბობენ ერთ-ერთი გამორჩევა ღვთისმშობლისა რომ მასში უფალი დაკვირდებულიყო იყო თავდაბლობა ძმაო დადანო იყო ძალიან თავდაბალი და აი ჩვენ უნდა მიბაძოთ ამ წმინდანებს და ყოვლად წმინდა ყველას უნდა წმინდანებს თავდაბლობით იმიტომ რომ ყოველდღე მხოლოდ ეს გადააჭრეს ადამიანს თავდაბლობა გადააჭრეს ადამიანს ძმაო დადანო როგორი არის ხო ატონე დიდმა იხილაო დედამიწაზე ბადე გადახვეული გადახვეულიო და ეუბნებაო ატონე დიდი უფალო აქედან ვინ შეიძლებაო გამოწრეს ამ ბადეთან ყოველდღე მხოლოდ თავდაბალი ძმაო დადანო დაინდაბლო და ადამიანმა თავი წოდების განცდა უნდა კონდეს და ყველაზე თავზე ყველაზე უღირსად შენ უნდა მიიღო შენი თავი მაგრამ ჩვენ ამარტავნები ვართ და ჩვენ თავი ვიღაცამ რომ რაღაცა ისე გიწკას რაღაცა გაკვეთ გიწკას გვინდა რომ თვალები ამოუჩიჩქოთ ისე ვარ საქმეა გაბოროტებულები და როგორ მაყადრა მე ესა და მე ეკლესიაში ა მე ესეთი ვარ ასე შე არაფერი არა ვარ ჩვენ ღმერთის გარშე არაფერი არა ვარ თუ რამე აკეთებს ადამიანს და რამე სიკეთე გააჩნია ეს ის ღმერთია დღეს მას რომ ჩვენ არაფერი ღმერთიო გახშორდეს ბოსიბოროტის მე საერთოდ ყველაფერი აი ღმერთი გაშორდეს ადამიანს ის იქნება საშინელი ბოროტი ადამიანი და ყველაფერს გააკეთებს ისე რომ მადლობა ღმერთს რომ ღმერთი მადლეთ კიდევ რაღაცას გვიჭერს ღმერთი და ვიჭერს ჩვენ თავს და ასე შემდეგ და საოცარია ძმაო და დანო ეს დიდი სიხარული არის მე მინდა რომ ყველას მოგილოცოთ ეს დღესასწაული. უნდა ქრისტიანი უნდა იყოს გახარებული, ძმაო და დანო. ქრისტიანი უნდა იყოს სიხარულში უნდა იყოს. არ უნდა იმით რატო უნდა იყოს, რომ ქრისტეა ჩვენთან. ჩვენ გულში თუ ქრისტე გვეყოლება, ჩვენ უბედნიერესი ხალხი ვიქნებ. რა უნდა და სასოწარკვეთილებაში ჩაგაროს, რა უნდა დაგაგუნოს, ძმაო და დანო. ღმერთი არის შენს გვერდზე, ღმერთი, რომელმაც ყოველივე შექმნა, ყველაფერი მის ხელშია.
ღმერთი, რომელიც შენს გამო მოკვდა, ჯვარზე გაეკრა, იგინა, ინერწმა, იცემა, მა უნდა დანო, შენ გადაეხშინე. წარმოიდგინე, როგორი რასასვლელობა უნდა ქონდეს ჩვენ და როგორი იმედი უნდა ქონდეს, რომ ყველა განსაცდელი და გამოგვიყვანს უფალი. და თან ის განსაცდელები ამ ცხოვრებაში რამდენი ხანი გაგრძელდება? რამდენი ხანი? ჰა, 50, 60, 80 წელი? ვიღაც ხოროს 80 წლამდე, მა უნდა დანო. გადიან 60 წლამდე თუ 60 წლის ადამიანს გავიგებ, გარდაიცვალა, უი, უკვე რაღაცა ხანი უცხოვრია, მა უნდა ეხლა ესე ვამბობთ. რამდენი ხანი მორჩება ეს განსასწელიც? დამთავრდება ეს სიხარული, ეს ჭალებში სიხარული, რა ქვია, აქ დედამიწაზე ნობეცეთ და გვინდა სამოთხი აქ მოვიწყოთ. მორჩება ეს ყველაფერი და წავდგებით მის წინაშე და იხიცება დაუსრულებელი ცხოვრება. დაუსრულებელი, არანდროს არ დასრულდება. ას საუკუნო ნეტარება ელოდება ადამიანს, ას საუკუნო ჯოჯოხეთს, მაგრამ უნდა დაგოთ, მეცა ყველა დაიფარს. და მეც შეცკმას ყოვლადმინდა ღვთისმშობელს სიტყვას დავიკითხავ დემთავრისა, ჩვენ არ აგვაქ იმის ძალა ისე შევაქოთ, როგორც ყოვლადმინდა ღვთისმშობელს ამ დღესასწაულს ეგების და მე აი წმინდა პატრი ეპისკოპოსი ილია მინიატისის სიტყვას დავიკითხავ სუ პატარას ღვთისმშობლის შექებას და ჩვენც ამით დავასრულოთ და ჩვენც ყველა უერთდებით ამ სიტყვას, რა თქმა უნდა. მაშ გიხაროდე ღვთისძალო მარია, ანგელოსთა ცხოვრებისაგან შობილო დედუფალ, გიხაროდე სიწმინდის მოოქროვი რო შროშანო, გიხაროდე ნეტარ სიწმინდეობათა კეთილაყოვებულო სამოთხევ, გიხაროდე ზეციური პალატების ოქროთი და მეწამული შემკული, გიხაროდე ნიესეს ფესვიდან აღმოცენებულო უნაყოფო მუცლიდან შობილო და მზის სინათლეზე უწი ნეტარების შუქის დამნახველი, სულით ზეცაში იმაზე უწი დამკვიდრებულო ვიდრე სხეულით მიწაზე, ასულო და უსაბამო მამის იმაზე ადრე ვიდრე იოაკიმესი და ანას ასული გართებულო, დედამიწაზე ფეხის დასგამდე შხამიანი ურჩხულის თავის განთელვა, გიხაროდენ უნაყოფო მუცელში სასწაულებრივად ჩასახულო და ვითარცა მარგალიტი ნიჟარაში დედის მუცელში გაწყინებულო, შენ ზეციური სათნოების ყვავილებით შემკული დილასავით იშვი, ღვთაეფნების სიკეთეების სხივებით გვირგვინ დადგმული მზესავით აღმოფცხინე, გიხაროდენ ერთადერთო დედა, ვის ერთიანი ღმერთის დედობის ღირსი შეიქმენე. კიდევ რა თქვა, რომელი მოხმე შეძლებს ოდეს აღწევოს დიდება, რომელიც ღმერთმა მოგაგო? როგორი ოქრო მეტყველიც არ უნდა იყოს ის, როგორ ენა შეუძლია გამოიკვლიოს დიდება, რომელიც ყოვლადწმინდა სულმა შენი წმინდა სული შეაკო? ან მადლის ზვენი აღწევოს, რომელიც ზეცა მოგმადლა? ასე ღრმა და გაუვალია ზღვა შენი ხებისა, რომელშიც ნეტარ ანგელოს და გონებას კი იკარგება. ამიტომ იმადლებულო ქაწლო შენს გასაოცარ სათნოებებს, გასაოცარ სათნოებებს მდუმარები ჩაუვი და ხოლოდ გონებით გავიოცე. შენ ყოლდა წმინდა ტერფებს ვემთხვევი და შენ უძლებელ მეოხებას. ძმანოდა დანო, ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესის და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყავთ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.